ამ თვალზე ვერ ხედავ. ამ ყურზე კი საერთოდ ამის. მე არ მინდა ვიყო განსხვავებული, მე მინდა ვიყო ჩვეულებრივი. მე ვაჩუქე სპილი დივანი. მე მიკეთია საფარი, რომელიც კარგად ხედავ. მე მიკეთია სმენის აპარატი, რომელიც კარგად სმენს. მე მიკეთია კონცერტი, რომელიც კარგად მიტოვდება ტენი. მე მაჩუქე ბავშვებმა მაჩუქე სპილი სათამაშოებს. მართლობა, ჩვენ ვარკინ კონგურიუნდა. ჩემი გოგონა გააფარეს ყველანაირად. მადლობა მინდა გადაუხადო ჩემო ისკის ფონს და თითოეულ ადამიანს, ვინც მხარში დაგვიდგა და დაგვეხმარა.